საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს ყოველ მოქალაქეს 18 წლის ასაკიდან აქვს რეფერენდუმში სახელმწიფო და თვითმმართველობის ორგანოების არჩევნებში მონაწილეობის უფლება. და კანონის წინაშე თანასწორია განურჩევლად რასისა, კანისფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიისა, პოლიტიკური და სხვა შეხედულებებისა, ეროვნული, ეთნიკური და სოციალური კუთვნილებისა, წარმოშობისა, ქონებრივი და წოდებრივი მდგომარეობისა, საცხოვრებელი ადგილისა. Номер 23 ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისია 8 ოქტომბრის საპარლამენტო და გამგების რიგარეში არჩევნებისთვის მზადყოფნაშია. მუნიციპალიტეტის 58-ვე უბანი აღიჭურვა საჭირო ინვენტარით. დღის ბოლომდე დასრულდება უბნებზე ბიულეტენების გაცემა. ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებული 56505 ამომრჩევას უკვე დაურიგდა მოსაწვევები. ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისიაში არის 54519 ამომრჩეველი. გამდნარ ეკიდან რომ ჩვენ ვატარებთ გამგებლის რიგარეში არჩევნებს და ამ რიგარეში არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ დაბაკაძრეთის ამორჩეულებით. ამ შემთხვევაში ამორჩეულების რაოდენობა საერთო რაოდენობა შეადგენს 56505 ამორჩეულს. აღსანიშნავია, რომ წელს პირველად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ იზრუნა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე. ბოლნისის მუნიციპალიტეტში მოწყობილია 10 ადაპტირებული უბანი იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩეველმა დამოუკიდებლად შეძლოს საკუთარი ხმის დაფიქსირება. მოწყობილია შესაბამისი ადაპტირებული კაბინები, სადაც განთავსდება სპეციალური პოსტერები, ლიზები და ჩარჩო ფორმატები. საარჩევნო კოდექსი ითვალისწინებს ამომრჩევლების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ამომრჩევლების ინტერესებს, რომლებიც ვერ აფიქსირებენ ან დამოუკიდებლად ვერ აძლევენ ხმას. ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ ამორჩეულის დახმარებით შეიყვანონ კაბინეტში და მისი დახმარებით დააფიქსირონ თავიანთი აზრი. სმენა დაქვეითებული ადამიანებისთვის, ამორჩეულებისთვის გვაქვს განთავსდება უბნებზე სპეციალური პოსტერები, არიან ასევე ამორჩეულებისთვის, რომლებსაც აქვთ მხედველობის პრობლემა, ანუ მხედველობა დაქვეითებული ამორჩეულებისთვის იქნება განთავსებული იქნება სპეციალური ლინზები, რომელთაც ისარგებლებენ და ასევე ადამიანებისთვის, რომლებსაც მხედველობა აქვს დაკარგული. ამ ამორჩეულებისთვის განთავსდება სპეციალური ჩარჩო ფორმატი, რომელთაც ისინი ასევე სხვისი დახმარების გარეშე შეძლებენ არჩევანის გაკეთებას, ანუ ბიულეტენის შევსებას. ბოლნისის საპარლამენტო არჩევნებთან ერთად იმართება გამგებლის რიგარეში არჩევნები. ამიტომ უბნებზე მისულ ამომრჩეველს სამი სხვადასხვა სახის ბიულეტენის, მაჟორიტარის, პროპორციული სიისა და გამგებლის შემოხაზვა მოუწევს. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს ყოველ მოქალაქეს 18 წლის ასაკიდან აქვს რეფერენდუმში სახელმწიფო და თვითმმართველობის ორგანოების არჩევნებში მონაწილეობის უფლება. და კანონის წინაშე თანასწორია განურჩევლად რასისა, კანისფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიის, პოლიტიკური და სხვა შეხედულებებისა, ეროვნული, ეთნიკური და სოციალური კუთვნილებისა, წარმოშობისა, ქონებრივი და წოდებრივი მდგომარეობისა, საცხოვრებელი ადგილისა.